ჰიპნოთერაპია? ტრანსულ მდგომარეობაში შეგყავს რა ადამიანი რაღაც მითითებას, კიდირებას აძლევ, რომ თქვათ სხეული რა თანმიმდევრობით რა ნაწილები თქვათ მოადუნოს. ალფაზე გადაყავს ჯერ, რომ მოდუნდეს, იმიტომ რომ ალფაც უჭირს ყველა, ბეტა გამაშია ძირითადად, გამა არის აი სტრესის რაც არის. ბეტა არის ეს კონცენტრაცია, სიფხიზლის, ხო და ალფა არის მოდუნების, აი ძილის წინ სანამ ჩაგეძინება და ხო და აი მერე თეტა არის ქვეცნოპიერში რო ხარ უკვე რა, უკვე მანდ არსებობს კონკრეტული მანდაც ალგორითმები, რომ როგორ დაუსვა კითხვები და როგორ მისცე, ესე ვთქვათ, მითითება, რომ ეხლა დაინახავ ამას და აბა მითხარი რას ხედავ. იმიტომ რომ არსებობს ჩანაწერებიც, ვთქვათ, კურსზე მქონია, რომ იმიცია ჩანაწერები ამ მედიტაციების, იძინებენ რა ხშირად, ეძინებათ და ეძახიან ამას ძილს, მაგრამ არ არის ძილი. როგორც კი მთავრდება, ეგრევე იღვიძებენ. ანუ ტვინი ბლოკავს რა იმას, რომ იქ რაღაცა დაინახოს. ყოფილა ძალიან ბევრჯერ, რომ განცდა ქონიათ, რომ საერთოდ ვერ იგებ და რა იყო რა, ან მართლა მოხდა ეგ თუ არ მოხდა. შენმა ქვეცნობიერმა გაჩვენა, რომ აი ამ ფორმით ეს ინფორმაცია არის მანდ და მნიშვნელობა არა აქვს, იყო თუ არ იყო. ესე თუ ხედავ ამ ადამიანს, ამ სიტუაციას, ამ საკითხს, ეს ნიშნავს, რომ ეს კოდივით შენ ქვეცნობიერში არის რა ეს მოცემულობა და მოდი ამას ვემუშაოთ. შეიძლება არ იყო. მაგრამ შენ რატომღაც სადღაც ესე ხო ესე რატომ რატო?